მოგესალმებით, ბატონო სტუპ. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხართ. ბუნებრივია, უკრაინით დავიწყებ. კიევიდან უკან დახევის და დონბასზე ახალი მასშტაბური შეტევის მოლოდინში, როგორი იქნება ვითარების თქვენეული შეფასება და რამდენად რეალისტურად მიგაჩნიათ ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმების მიღწევა უახლოეს მომავალში? I don't think a ceasefire is realistic in the short term. არ მიმაჩნია, რომ ცეცხლის შეწყვეტა უახლოეს დროში შესაძლებელია. მე მახსოვს, როცა მონაწილეობდი მშვიდობის დამყარების პროცესში საქართველოში 2008-ში. მაშინ ჩვენ შევძელით ცეცხლის შეწყვეტა 5 დღეში. ომი უკრაინაში უკვე 52 დღეა მიმდინარეობს. ჩემი ვარაუდია, რომ ის კიდევ ბევრი კვირა გაგრძელდება. ბატონო სტუპ, ვიცი, რომ საკმაოდ კარგად იცნობთ ვლადიმერ პუტინს და სხვა დასავლელი ლიდერებისგან განსხვავებით სწორად აღიქვავთ მის მენტალიტეტსა და აზროვნების სტილს. თქვენი აზრით, რა სურს პუტინს? I think he wants to create his own legacy. ჩემი აზრით, პუტინს სურს ადგილი დაიმკვიდროს რუსეთის ისტორიაში. ეს ნიშნავს, რომ მას სჯერა რუსეთის ისტორიული მისიის. ეს მისია სამ შემადგენელს ემყარება: ერთ ენას, ერთ რელიგიას და ერთ ლიდერს. რუსეთი არის მართლმადიდებლური სახელმწიფო. თავად პუტინიც მართლმადიდებელია. ის ხედავს საკუთარ თავს ისეთი ლიდერების გვერდით, როგორებიც არიან სტალინი ან პეტრე პირველი. მას სურს დაიპყროს უკრაინა და ამ გზით მოიპოვოს ადგილი რუსეთის ისტორიაში. მაგრამ ჩემი აზრით, ის დამარცხდება. ნუ მის მართლმადიდებლობასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მე ესე თამამი ვერ ვიქნებოდი შეფასებებში, თუმცა მესმის, რასაც გულისხმობდით ამ შემთხვევაში.